ჩვენ ვდგავართ ასეთი ფაქტობრივი მდგომარეობის წინაშე. ჩვენი თანამშრომლების თავგანწირვა მართლაც ძალიან მონდომებული მუშაობა იმისათვის, რათა საზღვრის გადაკვეთის დროს პრობლემები არ შეექმნათ ადამიანებს, მაგრამ მეორეს მხრივ არის ათეულობით მილიონი დახარჯული ერთი წლის წინ და წელს უკვე საჭირო გახდა რემონტი. სერიოზული რეკონსტრუქცია საჭირო და კიდევ ბევრი ფულია დასახარჯი, იმიტომ რომ გზამ ვერ გაუძლო და თურმე ვერ გათვალეს, რომ აქ მძიმე ტონიან მანქანებს უნდა ევლოთ საბაჟოზე, აბა ველოსიპედით ხო არ ივლის ბატონი ყოფილი მინისტრები ზოგიერთი. ამიტომ საქმე არის ასეთი, რა ჩანს ის მიდგომა, რომელიც ჰქონდა ზოგადად ხელისუფლებას ქვეყნისადმი, რომ ყველაფერში თავარი იყო ფასადი. და ფასადი მართლა ამაზეა. ადამიანების შრომის პირობები არ არის. მე გეტყვით, რომ ადამიანებს საბაჟოზე იმის ნაცვლად, რომ 24 საათიან რეჟიმში მომუშავე ადამიანებს ყვება ქონოდათ, ურიგებდნენ ბარამბოს შოკოლადებს. და ამაში იხდებოდა უზარმაზარი თანხა. ერთ დღეში ერთ მორიგეზე 7 ლარის შოკოლადს ყიდულობდნენ. ნაცვლად იმისა, რომ ელემენტარული ცხელი კერძი ქონოდეთ ადამიანებს იმისათვის, რათა მართლაც 24 საათის განმავლობაში მუშაობის პირობებში მათ ელემენტარულად სხვა რამეზე არ ეფიქრათ. ამიტომ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, არის ერთის მხრივ ფასადებზე ფიქრი, მეორეს მხრივ საკუთარ ბიზნესებზე ფიქრი და მესამეს მხრივ დანახვება საზოგადოებისათვის და ფაცი-ფუცის პირობებში რაღაცეების კეთება, რაც მომავალ თაობებს გაცილებით ჯვირი დაუჩნდება. ჩვენთვის მნიშვნელოვანია, რომ ადამიანმა იგრძნოს, რომ სახელმწიფო ზრუნავს მათზე. ჩვენ არ ვართ, იმიტომ რომ შექმნათ დამატებითი პრობლემები ადამიანებისათვის, თუმცა ერთი დავალება, რაც მე მინდა მივცე საბაჟოს ხელმძღვანელობას, სასწრაფო წარმოადგინონ ანგარიში ხარჯაღრიცხვა იმისა, რომ გავაკეთოთ რემონტი ერთხელ და სამუდამოდ, გავაკეთოთ ისე, რომ ამას აღარ დაჭირდეს მომავალ წელს კიდევ ერთი რემონტი. რა თანხა დაიხარჯეს საბაჟო დეპარტამენტის კომპეტენცია არ არის, ამას სხვა დეპარტამენტი ასრულებს, სარემონტო სამუშაოებს. შესაძლოა ამაზე ინფორმაციას ვერ მოგახსენებთ, რაც შეეხება პროცედურების ნაწილში არანაირი პრობლემა არ არსებობს საბაჟოზე, რაც ბატონმა მინისტრმა თბიძანა. პროცედურებს ყოველდღიურად მივიდივართ გამარტივებისკენ, რათა უფრო სრულყოფილი გახდეს ჩვენი სერვისი. ხოლო ის პრობლემები, რადგან მინისტრმა ისაუბრა, არის ძირითადად უფრო ინფრასტრუქტურული ხასიათის, რომელსაც ვერც ლოკალურად ვერ გადავწყვიტავთ და შესაბამისად საბაჟოს კომპეტენცია არ არის, როგორც კონკრეტულად საფის საბაჟოს ხელმძღვანელობა. ეს არის ადმინისტრაციული დეპარტამენტს, ალბათ შესაბამისი დავალებები იქნება გაცემული და ის პრობლემები ხო გზების გზაზე და რეალურად რაც მინისტრმა ისაუბრა, თქვენ თვითონაც ნახეთ, ეს არის ინფრასტრუქტურის ხასიათის პრობლემა. ჩვენს კომპეტენციაში რაც შედის და რაც აგაცექ ევალება, ეს არის პროცედურების მაქსიმალურად მაღალი ხარისხით შეთავაზება, რაზეც მე ასკუისგებელი ვარ. თანამშრომლების იმპორტიორების მეტაკლებად ყოფილები არიან, კონკრეტული შენიშვნები არ ყოფილა ესეთი, რაც თქვა არ გათვალისწინებულა. ვფიქრობ, რომ დამაკმაყოფილებელი არის და უფრო მეტიც არა მარტო თანამშრომლებისთვის, არამედ იმპორტიორებისთვისაც. ბაჟის გადასახადთან დაკავშირებით, რაიმე შენიშვნები ყოფილი რა არის ახლა როგორი გადასახადი და როგორ გულდება? გამომდინარე იქიდან, რომ ძალიან ბევრი გადასახადი შემცირდა თუ გაუქმდა, ძირითადში დამატებული პირობების გადასახადს ეხდიან. იშვიათ შემთხვევაში ის პროდუქცია, რომელიც ჩვენთანაც იწარმოება, გარკვეული დაცული პროდუქციები რაც არის, იმ შემთხვევაში ეხდება იმპორტის გადასახადიც, რომელიც 12% არის.